ეს ძალიან გამოფენებული. მე მოგიღე გულიდან მტრისგან ასროლი ის არის ჭრილობას დაგიკემსავენ ოქროს ხივები მსისანი შეიშრე ჩემო ქვეყანა ცრემლები შავი დღისანი ღვთიური მადლით ნაკურთხო ხატი ხარ და საფიცარი ზეცამ გიმრავლო შვილები როგორც ვარსკვლავ ნიცისანი კიდევაც დაიზრდებიან ალგეთს ლეკვები მგლისანი. იყავი გულით მისანი და მტერ მოყვარე იცანი არა გერიოს ერთ გულში შენი ორ გული ვინც არის. მე ამოგიღე გულიდან მტრისგან ასროლი ის არის ჭრილობას დამიკემსავენ ოქროს ხივები მზისანი შეიშრე ჩემო ქვეყანა. თქვა რომ ახალგაზრდობამ გადაარჩინა დავით გარეჯი და ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ძალიან ჩემი ოცნება შეიძლება იყოს ესეთი, რომ აი ახალგაზრდები ვინც აქ ვართ, ეს 15 კაცი კი არ ვიყოთ, ძალიან ბევრი და გამრავლდეთ რა და საქართველო გადავარჩინეთ, იმიტომ რომ დღეს აქ საქართველოა და აქ უნდა ვიქართველოთ ჩვენ რა და ჩვენი გასაკეთებელი საქმეა ქართულს ქართული მიწა უნდა ტკიოდეს და უყურებდი ახლა მანქანებით როგორ გააქვთ ქართული მიწა და ძალიან მტკივა და იმედია გვერდში დაგვიდგებიან ჩვენ და მარტო ჩვენ არ ვიქნებით და მთელი საქართველო გავხდებით მალე. მოგესალმებით ყველას. მე დღეს აქ ვარ ჩამოსული ჩემს მეგობრებთან ერთად, ახალგაზრდა დემოკრატებთან ერთად და პროფესიით ვარ ისტორიკოსი. ამიტომ ძალიან მახარებს პირველ რიგში აქ ყოფნა, იმიტომ რომ ესეთ ისტორიულ ძეგლს, ანუ ეს საყდრისობაა დღეს, როგორც უკვე აღვნიშნეს და ანუ მოვედით აქ, ავღნიშნავთ ამ დღეს, ესე გამოვთქვათ ყველა ჩვენს აზრს, ძალიან მომწონს ეს ტრადიცია და ანუ ამავდროულად ძალიან მწუხარ იმაზე, რომ მომავალში შეიძლება აღარ იარსებოს ამ ძეგლმა, ანუ დაინგრეს, ან რაღაც საფრთხის წინაშე დგას მოკლედ და ანუ მინდა რომ თქვენ ყველას გითხრათ ის, რომ თქვენ უფროსები მარტო არ ხართ და ჩვენ ახალგაზრდებსაც ძალიან გვტკივა ეს და ამიტომ გვერდში გიგავართ. მუსულმანეთში რო შემოვიდოდა და ეცემოდა, ის საყდარს არ ეხებოდა, არც მეფიც ანგრევს ჩვენი ხალხი, არც საყდრის ანგრევს. ჩვენ მხარს ვუჭერთ საყდრისის გადარჩენას. ორგანიზატორებმა ჩაგვაყენეს საქმის წარწერაში, რომ მიმდინარეობდა და იგეგმებოდა ახალი დღესასწაულის საყდრისობა 2014, რომელიც ტარდება პირველად და ჩვენ ვუერთდებით ამას, რა თქმა უნდა, ყველანი მთლიანი ახალგაზრდობას მოუწოდებთ, რომ დაუდგნენ გვერდში კულტურული მემკვიდრეობის დაცვას. ეს არის ისეთი საგანი და ისეთი თემა, რომელსაც დრო ვერაფერს ვერ დააკლებს. კულტურული მემკვიდრეობა დაგვრჩება ჩვენ და კულტურულ მემკვიდრეობას უნდა გავუფრთხილდეთ. დღესდღეისობით საყდრისში ძალიან დიდი საფრთხე ექნება, მოეხსნა კულტურული ძეგლის სტატუსი ამ ობიექტს და მიდის მისი რღვევა და ნგრევა. ჩვენ მხარს ვუჭერთ, რომ დაუბრუნდეს, მით უმეტეს დაუბრუნდეს ეს სტატუსი, მით უმეტეს რომ იუნესკოსა და უამრავი ევროპული ქვეყნის კულტურის სამინისტრომ მოუწოდა ჩვენ ქვეყანას ამისკენ და აღდგეს ის დაუბრუნდეს ის ძველი სახე, რაც მანამდე გააჩნდა, გამოცხადდეს მუზეუმად და დაცულ ტერიტორიად.